გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი პარკების მწარმოებელი კომპანიების მასშტაბურ შემოწმებას განაგრძობს. ამ ეტაპზე ინსპექტირება დედაქალაქში მოქმედ საწარმოებში მიმდინარეობს. შემოწმების პროცესი ეტაპობრივად წლის ბოლომდე გაგრძელდება და მოიცავს ქვეყნის რეგიონებსაც. პარკების ნიმუშები დეგრადაციის ხარისხისა და მძიმე მეტალების შემცველობის დადგენის მიზნით სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიაში იგზავნება. უკვე ცნობილია ინსპექტირების პირველი ეტაპის შედეგები. ლაბორატორიაში გაგზავნილი 14 სახეობის პარკის ნიმუშიდან დარღვევა მხოლოდ ერთში გამოვლინდა. წლების განმავლობაში დეპარტამენტის მხრიდან რეგულარულმა ინსპექტირებებმა და მასშტაბურმა ღონისძიებებმა შესაბამისი შედეგი გამოიღო. კერძოდ, მნიშვნელოვნად შემცირდა დარღვევების რიცხვი აღნიშნულ სამართალდარღვევებზე. ნიშნავენია, რომ პარკების წარმოებელი კომპანიები წლიდან წლამდე ცდილობენ დაიცვან მოქმედი კანონმდებლობით დაწესებული რეგულაციები და აღარ აწარმოონ არაბიოდეგრადირებადი პარკები, რაც ერთის მხრივ საფრთხეს უქმნის გარემოს, ხოლო მეორე მხრივ სახიფათო ზეგავლენის მონტანია ადამიანის ჯანმრთელობას. მოხარული ვარ მართლაც, რომ შემოვიდა შემოწმება, ნახულობს ჩვენს მიერ დამუშავებულ პარკებს, ამზადებ პოლიეთილენის სხვადასხვა სახეობის ბრენდირებულ, არაბრენდირებულ პარკებს, ძირითადად ბიოპარკებს, წარმოების 99% გადაეწყო უკვე ბიოდანამატის გამოყენებაზე. შემოწმებები უნდა ჩატარდეს ყველგან, მთლიანად საქართველოს უნდა გადაეწყოს ბიოწარმოებაზე. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი პარკი გარემოსთვის, ადამიანისთვის უნდებელია.